დღეს ჩვენთან მოვიდა საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი გივი მიქანაძე, რომელიც წინამოწვევაში 4 წლის განმავლობაში იყო ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პასეს დელეგაციის წევრი და გარკვეული პერიოდი დელეგაციის თავმჯდომარეც და მიმდინარე წელსაც მონაწილეობდა პასეს დელეგაციაში, მანამ სანამ შევწყვეტეთ ამ ორგანიზაციაში მონაწილეობა შევაჩერეთ დროებით. დიდი მადლობა ბატონო გივი, რომ ჩვენთან ერთად ხართ. უბრალოდ მე მოვალე ვარ გაგაფრთხილოთ, რომ სრულჩვენების მიცემა კომისიის წინაშე წარმოადგენს კანონდარღვევას, ისევე როგორც ახსნა განმარტების მიცემაზე უარი თქვა და ამაზე შეიძლება დადგეს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. თქვენ ისედაც იცით ეს, გაცნობილიც ხართ, მოვაწერეთ ხელი და დავიწყოთ ბარემ შემდეგ უკვე კომისიის ხდომა. ბატონო გივი, წინასწარ თქვენ იცით, რასაც ეხება ჩვენი საკითხი, მაგრამ საზოგადოებას განვმარტოთ, რატო ხართ თქვენ მოწვეული, რატო მოისურვეთ თქვენ თვითონ. თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ რა ხდებოდა წლების განმავლობაში, არა მხოლოდ ევროპის საბჭოს ასამბლეაში, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ამაზე გვაქვს ლაპარაკი, თუ ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ძალიან ხშირად საქართველოს ხელს უშლიდნენ ევროპულ ორგანიზაციებში, კონკრეტულად საპასეში მონაწილეობას, ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ რაღაცნაირად საქართველოს ინტერესები დაზიანებულიყო, დისკრედიტაცია მომხდარიყო ჩვენი ქვეყნის და ამაზე გარკვეული შედეგებიც დადგომასაც ცდილობდნენ და უბრალოდ მე ახლა ბევრ კითხვებს არ დავსვა, მიხდებ თქვენ დაიწყოთ პირდაპირ იცით ზუსტად რაც არის სათქმელი და ამის შემდეგ ვთხოვ კოლეგებს, რომ დასვან კითხვები. მადლობა. ალბათ, რა ვიცი, რამდენი დროც თქვენ მიგაჩნიათ საჭიროდ 15 წუთი შეიძლება საკმარისი იყოს. დილამშვიდობის, მოგესალმებით. აბსოლუტურად მართალ ბრძანდებით, წინამოწვევის პარლამენტში პირველივე დღიდან მე ვიყავი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს მუდმივი მოქმედი დელეგაციის წევრი და მას შემდეგ რაც ირაკლი ჩიქოვანი დაინიშნა თავდაცვის მინისტრად გასული წლის აპრილიდან წლის ბოლომდე მე უკვე ვიყავი ამ მუდმივი მოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელი. მას შემდეგ რაც საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა გასული წლის ოქტომბერში, დეკემბრის ბოლოს მოხდა ახალი დელეგაციების დაკომპლექტება, სადაც მე უკვე დელეგაციის წევრი ვიყავი. შესაბამისად, ამ დელეგაციამ თავისი პირველი ვიზიტი სტრასბურგში, სადაც რეგულარულად ტარდება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სხდომები, განახორციელა ზამთრის სესიაზე, რომელიც გაიმართა 2025 წლის 21 იანვრიდან 27 იანვრის პერიოდში. დელეგაციის ამ კონკრეტულ ვიზიტზე ალბათ ყველაზე მეტად გავამახვილებ ყურადღებას. მოგეხსენებათ, რომ გასული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პირველი საერთაშორისო ორგანიზაციის კონტექსტში დაფიქსირება საქართველოს ახლად არჩეული პარლამენტის დელეგაციას მოუწია სწორედ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. და დელეგაცია გავემგზავრეთ, გამომდინარე იქიდან, რომ ოპოზიციამ იცით, რომ ბოიკოტი გამოაცხადა ამ პროცესებში არ მიუღია მონაწილეობა ოფიციალურ კონტექსტში, თუმცა იყო უპრეცედენტო მობილიზება როგორც რადიკალური ჯგუფების წარმომადგენლების, კონკრეტული პოლიტიკოსების, ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების ესეთი რაოდენობის ოპოზიციური სპექტრი და არასამთავრობო ორგანიზაცია მე არ მახსენდება არც წინამოწვევაში და ზოგადად ევროპის საბჭოსთან მე კარიერულად მაკავშირებს ურთიერთობა, წლების განმავლობაში მუშაობდი როგორც თბილისის ოფისში, ასევე გარკვეული პერიოდის განმავლობაში მე სათავო ოფისში სტრასბურგშიც მუშაობდი და ვკურირებდი კონკრეტულ მიმართულებებს. მე არ მახსენდება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე ოპოზიციური სპექტრის და არასამთავრობო ორგანიზაციების ასეთი რაოდენობა და მობილიზება, მით უმეტეს, რომ ისინი იყვნენ მიწვეული სტუმრის სტატუსით, ისინი არ იყვნენ ოფიციალურ პირებად მიწვეული, ისინი არ იყვნენ, რა თქმა უნდა, დელეგაციის წევრები, იმიტომ რომ მათ მანდატებზე უარი განაცხადეს და ზოგადად პარლამენტში შემოსვლაზე იცით ეს ყველაფერი თქვენ.
და მთელი ეს სამუშაო ისინი რამდენიმე დღით ადრე ჩავიდნენ სტრასბურგში და მანამდე როგორც ჩანს იკვეთება რომ ჰქონდათ ინტენსიური კომუნიკაცია სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან და ამ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის ყველაზე მეტად გამოკვეთილად ჩანს ევროპის სახალხო პარტიის პოლიტიკური ჯგუფი და ლიბერალებისა და დემოკრატების ჯგუფი, ეგრეთ წოდებული ALDE, მათთან ჰქონდათ ყველაზე აქტიური კომუნიკაცია. თან ეს ის მომენტია, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფები მათი შემადგენელი წევრებიც არიან. შესაბამისად, მათი მთავარი მიზანი იყო რომ საქართველოს პარლამენტის ახლად არჩეული დელეგაციის უფლებამოსილება არ ყოფილიყო ცნობილი და შესაბამისად ამით რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის ზიანი მოეტანათ. ეს მათ არც დაუფარავთ, იმიტომ რომ კონკრეტული პოლიტიკოსები აცხადებდნენ ღიად და საჯაროდ არაერთხელ ეს საზოგადოებას მოусმენია, რომ მათი მიზანი არის, რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება არ აღიაროს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა. მოგეხსენებათ, რომ განსხვავებით სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებისგან ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას აქვს პროცედურა, რომლითაც ყოველ შეკრებაზე წლის განმავლობაში 4 ესეთი შეკრება ტარდება, ზამთრის, გაზაფხულის, ზაფხულის და საშემოდგომო შეკრებები დელეგაციების უფლებამოსილებების ცნოს და ყოველ ჯერზე აყენებს შეკითხვას, რომელიმე დელეგაციასთან მიმართებაში ხომ არ გაქვთ რაიმე საწინააღმდეგო, რომ მისი უფლებამოსილება იქნას ცნობილი. სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს მსგავსი, ესე ვთქვათ, პროცედურული საკითხი არ აქვთ. შესაბამისად, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ეს, ესე ვთქვათ, გარკვეული პროცედურული კომპონენტი არის, როგორც გითხარით, და ყოველი სესიის დასაწყისში ხდება პირველ რიგში ჯერ უფლებამოსილების ცნობა დელეგაციების. ამ ჯგუფებს, რომლებიც ჩვენთვის ცნობილი 4 საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ანუ რომლებმაც საპარლამენტო ბარიერი გადალახეს 2024 წლის არჩევნებზე, 4 პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები აქტიურად ეკონტაქტებოდნენ იმისთვის, რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება არ ყოფილიყო ცნობილი. მათ გამოაგზავნეს სტრასბურგში დელეგაცია, რომელშიც შემადგენლობაში შედიოდნენ თინა ბოკუჩავა, სალომე სამადაშვილი, აქ იყო გიორგი კანდელაკი, ასევე წარმომადგენლები იყვნენ ასევე არასამთავრობო ზურაბ ჭიაბერაშვილი, ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, ან პოლიტიკოსების მხრიდან საკმაოდ დიდი სპექტრი იყო, შეიძლება ვიღაც გამომჩეს, მაგრამ ახლა ვინც მახსენდება ძირითადი, ესე ვთქვათ, კონტინგენტი, ისევე როგორც არასამთავრობო სექტორი. ხო, გვეხნება რომ მოგვიანებით თუ ვინმე გაგახსენდება, თქვენ წერლობით მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო. ისევე როგორც დაზუსტება, თქვათ, გარკვეული საკითხების. კი ბატონო. ასევე არასამთავრობო სექტორიდან იქ ნინო დოლიძე, ნონა ქურდოვანიძე, ასევე ორგანიზაციების რო დავასახელოთ, რომ ორგანიზაციას წარმოადგენდნენ. სამართლიანი არჩევნები, ნინო დოლიძე, ნონა ქურდოვანიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, გიორგი ბურჯანაძე, როგორც გიორგი ბურჯანაძე, რომელ ორგანიზაციას წარმოადგენდა, გამიჭირდება თქმა. კანდელაკი იქ სახალხო დამცველის ყოფილი მოადგილეზე ლაპარაკი. ხოლმე ამერიკის საელჩოში მუშაობდა და რა სტატუსით იყო, არ ვიცი. და ეხლა გიორგი კანდელაკი იქ უფრო როგორც მახსოვს წარმოდგენილი იყო, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია სოვლაბი რო არის, როგორც იმის წარმომადგენელი, რამდენადაც მე მახსოვს. იქ იყო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ონიანი, თუ არ ვცდები, და სხვა თინა ხიდაშელი, რომელიც ორგანიზაციის სახელი სიმართლე რო გითხრათ არ მახსოვს. მოკლედ ეს ადამიანები მაქსიმალურად კომუნიკაციაში იყვნენ სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან და ინდივიდუალურ პოლიტიკოსებთან. ეს კომუნიკაციები ხდებოდა ძირითადში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის კორიდორებში, თუმცა
რიგ პოლიტიკური ჯგუფების შეკრებაზე მოხდა მათი მიწვევად, სადაც მათ სრულიად დეზინფორმაციული ინფორმაციის გაზიარების შესაძლებლობა მიეცა. ამასთანავე მიმდინარეობდა აქტიური მუშაობა მათი მხრიდან და ეს დასტურდება იმით, რომ პოლიტიკოსების ნაწილი შეხვდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტსა და გენერალურ მდივანს, ასამბლეის გენერალურ მდივანს, სადაც ისინი კატეგორიულად აყენებდნენ საკითხს, რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება არ უნდა ყოფილიყო ცნობილი. ოფიციალურ კონტექსტში შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც პირველ დღეს, ორშაბათი დღე 21-22 იანვარი ზუსტი თარიღი არ მახსოვს, გაიხსნა სესია საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარემ დააყენა საკითხი, რომ ხომ არ არის ვინმეს მხრიდან რომელიმე დელეგაციასთან მიმართებაში ასე ვთქვათ, მისი უფლებამოსილების არცნობის საკითხი. და ამ შემთხვევაში შვედეთის დელეგაციის წარმომადგენლებმა დააყენეს საკითხი საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილების არცნობის თაობაზე, რასთან დაკავშირებითაც შემდგომში პროცედურა არის, რომ გარკვეული რაოდენობა დეპუტატების უნდა წამოდგნენ ფეხზე და მხარი დაუჭირონ ამ პოზიციას იმისთვის, რომ ეს საკითხი, როგორც გადაუდებელი დებატების საკითხი და რომელიც დღის წესრიგით არ იყო გათვალისწინებული, ეს უნდა ჩამჯდარიყო განსახილულ დღის წესრიგში. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ როგორც ჩანს, წინასწარ ამ პოლიტიკურ ჯგუფებს ჰქონდათ დამობილიზებული შესაბამისი რაოდენობის პოლიტიკოსები, განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ ევროპის სახალხო პარტიისა და ალდეს წარმომადგენლები და ძალიან აქტიურობდა უკრაინის დელეგაცია, რომელიც ფაქტიურად უდიდეს შემადგენლობით დაეთანხმა იმ საკითხს, რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება არ ყოფილიყო ცნობილი. ამის შემდეგ ეს საკითხი მიღებული იქნა მხედველობაში და ამ პოზიციონირების საფუძველზე მოხდა მისი ასახვა საპარლამენტო ასამბლეის დღის წესრიგში და დაევალა მონიტორინგის კომიტეტს, ან ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტს, რომ ჯერ საკომიტეტო დონეზე განეხილა ეს საკითხი და შემდგომში თავისი პოზიცია წარმოედგინა. მინდა გითხრათ, რომ როგორც კულუარულად, ასევე პირდაპირი კონტაქტების საფუძველზეც დელეგაციის ხელმძღვანელს და დელეგაციის წევრებს პირდაპირ გვეუბნეოდნენ, რომ დღის წესრიგში იდგა მხოლოდ და მხოლოდ ერთი საკითხი, რომ არ ყოფილიყო საქართველოს პარლამენტის მიერ წარდგენილი ახალი დელეგაციის უფლებამოსილება ცნობილი. და ჩვენ ვხედავდით, რომ ის ადამიანები, რომლებიც მე დაგისახელეთ, აქტიურობდნენ ამ კონტექსტში და მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ამ მიზნისთვის მიეღწიათ. განსაკუთრებით ეს პოზიციონირება გამოიკვეთა მონიტორინგის კომიტეტის სხდომაზე, რომლის წევრიც არც დელეგაციის ხელმძღვანელი და არც მე არ ვიყავით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საკითხი საქართველოს ეხებოდა, ამიტომ დელეგაციამ მიიღო მოწვევა და დელეგაციის ხელმძღვანელი დაესწრო ამ კომიტეტის სხდომას. აღმოჩნდა, რომ სრულიად არანაირი სამართლებრივი საფუძვლის არსებობის მიუხედავად, ამავე სხდომაზე მიწვეული იქნა თინა ბოკუჩავაც. ეს სხდომა, ზოგადად მონიტორინგის კომიტეტი, მისი სპეციფიურობა, რომ გითხრათ, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის კონტექსტში, ეს კომიტეტი დახურულ ფორმატში იმართება, ანუ ის არ არის ღია და ის არ არის საჯარო. თუმცა, რა თქმა უნდა, როდესაც, ასე ვთქვათ, დელეგაციის ხელმძღვანელი ესწრებოდა ამ სხდომას, მან დეტალურად მას ჰქონდა საშუალება, რომ ჩვენი დელეგაციის პოზიცია დაეფიქსირებინა, თუმცა ამავდროულად მან მოისმინა ის ინფორმაცია, რომელიც გააჟღერა თინა ბოკუჩავამ, რომელიც იყო სრულიად დეზინფორმაციული ხასიათის. ეს ადამიანი პირდაპირ ამბობდა, რომ საქართველოში
არის რუსული ხელისუფლება, რომ საჭიროა ზომების მიღება და რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეისთვის ეს იქნება უდიდესი შეურაცხყოფა, რომ თუნდაც დათქმით სცნოს საქართველოს საპარლამენტო საქართველოს მუდმივმოქმედი დელეგაციის საპარლამენტო ასამბლეაში მუდმივმოქმედი დელეგაციის უფლება-მოსილება. ამ გამოსვლების შემდეგ უკვე მონიტორინგის კომიტეტმა ჩანიშნა მეორე დღეს ახალი სხდომა, რომელზეც მე უნდა მივსულიყავი. როდესაც მივედი ამ სხდომაზე, ასევე მოვიდნენ იქ იყო თინა ბოკუჩავა, ზურა გირჩი-ჯაფარიძე და გიორგი კანდელაკი ერთად მოვიდნენ. კომიტეტმა რატომღაც გითხრა, რომ არც დელეგაცია და არც მოწვეული ოპოზიციური წარმომადგენლები არ იქნებოდა, ანუ ამ დასწრება არ იყო გათვალისწინებული, ამიტომ მეორე დღის სესიას, ანუ ეს ხდება უკვე ოთხშაბათს, ჩვენ ვერ დავესწარით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მთელი ეს დღეები, ეს იყო ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი და მანამდეც, როდესაც ეს ადამიანები ჩავიდნენ, არ ქონდა მნიშვნელობა ეს იყო პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი თუ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, ჩვენ ვხედავდით, რომ ინდივიდუალურ დეპუტატებს აქტიურად კორიდორებში ეკონტაქტებოდნენ და მაქსიმალურად აწვდიდნენ კონკრეტულ ინფორმაციას და გასაგები იყო დაახლოებით რა ინფორმაციაზე გვაქვს საუბარი. ამ ყველაფრის მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ დელეგაციამ მაქსიმალურად შეეცადა, რომ ის სიმართლე და ის რეალობა მიეტანა როგორც ყველა დეპუტატის მიმართ, ვინც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში არის და მინდა გითხრათ, რომ ამ დღეების განმავლობაში ჩვენ არაერთი შეხვედრა გავმართეთ სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციებთან, აუხსენით მათ სიტუაცია. იმასაც გეტყვით, რომ რიგი დელეგაციებისგან მივიღეთ უპირობო მხარდაჭერა ამ კონკრეტულ საკითხში, ასევე დელეგაციის ხელმძღვანელი შეხვდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტსა და საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანს. ამ ერთობლივი ძალისხმევის შედეგად სწორედ აი იმ დღეს, როდესაც ჩვენ არ დაგვიშვეს მონიტორინგის სხდომაზე, გაჩნდა იდეა იმის შესახებ, რომ უბრალოდ იდეა კი არა, გაჩნდა წინადადება კონკრეტული, რომ დელეგაციის უფლება-მოსილება ცნობილი ყოფილიყო კონკრეტული დათქმებით. ჩვენ ცალსახად განვაცხადეთ წინასწარ და ეს პოზიცია დელეგაციის ხელმძღვანელმა მისი შეხვედრის დროს საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარესთან და გენმდივანთან, ხოლო სხვა შეხვედრებზე სხვა დელეგაციებთან, ან ინდივიდუალურ დეპუტატებთან, ასევე პოლიტიკური ჯგუფების ხელმძღვანელებთან, როდესაც ჰქონდა შეხვედრები, ცალსახად დავაფიქსირეთ, რომ არანაირი დათქმა ჩვენთვის მისაღები არ იქნებოდა. იმიტომ რომ აქ საუბარი იყო ქვეყნის სუვერენიტეტზე, აქ საუბარი იყო იმ ამომრჩევლის თავისუფალი ნების პატივისცემაზე, რომელთაც 2024 წლის ოქტომბერში არჩევნებში გამოხატეს თავისი ღია პოზიცია. იმასაც გეტყვით, რომ ცდელობა იმისა, რომ ჩატარებული არჩევნები გაყალბებულად წარმოეჩინათ, ამან ვერანაირი განვრცობა ვერ პოვა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ როდესაც აპარატებთან, საარჩევნო ელექტრონულ აპარატებთან დაკავშირებით ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ იძლეოდა არაერთგზის რეგისტრაციის საშუალებას და ასე შემდეგ, ანუ ის ცნობილი ბრალდებები, უსაფუძვლო ბრალდებები, რომელიც არაერთხელ გაჟღერებულა, აღმოჩნდა, რომ რიგი პოლიტიკოსები საკმაოდ მომზადებული აღმოჩნდნენ ამისთვის, მათ ჩემთან საუბრისას დაადასტურეს, რომ მათ ჰქონდათ კომუნიკაცია იმ საერთაშორისო კომპანიასთან, რომელმაც აუდიტი ჩაუტარა ამ ჰოლანდიურ კომპანიაზე იყო და ამერიკულზე თუ არ ვცდები საუბარი, ანუ ყოველ შემთხვევაში
მათ მითხრეს, მათ შორის მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ სოციალისტების პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელმა ბატონმა შვაბემ მითხრა, რომ მას ჰქონდა კომუნიკაცია ამ კომპანიასთან და კომპანიისგან მიიღო სრულიად დადასტურებული და ამომწურავი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ რაიმე მანიპულაციის შესაძლებლობა ამ აპარატების მეშვეობით შეუძლებელი იქნებოდა და ამ ყოველივედან გამომდინარე ასე ვთქვათ, ის მითი იმის შესახებ, რომ ერთი და იგივე პირი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი გაბათილდა. ისევე როგორც ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ღიად ადასტურებდა, რომ ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ, საიდუმლოების დარღვევა თითქოს და გამოჟონილი უკანა მხრიდან მელანის სახით ეს საკმაოდ არასერიოზული იყო. ერთადერთი რაზეც ისინი აქცენტირებდნენ და განსაკუთრებით ლიეტუველი, ანუ ბალტიელი დეპუტატები, ლიეტუველი და ესტონელი განსაკუთრებით დეპუტატები აქცენტს აკეთებდნენ, იყო ჩამწერი კამერების არსებობა უბნებზე, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ მარტივად ვპასუხეთ, რომ ჯერ ერთი ეს კამერები ისე იყო განლაგებული, რომ მათ არანაირად არ შეეძლოთ დაეფიქსირებინათ ამომრჩევლის თავისუფალი ნება. ისინი მთელ პროცესს იღებდნენ იმისთვის, რომ თუ კი რაიმე ეს დოკუმენტირება იქნება, უпростоრად რაიმე დარღვევა იქნებოდა, აი ამის დოკუმენტირებისთვის ეს გამოყენებული იქნებოდა. მეორე და უმთავრესი რაც არის, ჩვენ ცალსახად დაუფიქსირეთ, რომ ერთ-ერთი ამერიკული ორგანიზაციის რეკომენდაციით ეს კამერები ჯერ კიდევ 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებზე იყო განთავსებული და მას შემდეგ ეს იყო უკვე მე-9 არჩევნები, სადაც ეს კამერები გამოიყენებოდა და არასოდეს არც EUTO-ODIHR-ს როგორც მთავარ სადამკვირვებლო ორგანიზაციას, არც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო მისიას, არც ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სადამკვირვებლო მისიას და არც ერთ ორგანიზაციას აქცენტირება ამ კამერებზე არ გაუკეთებია. დიახ, ჩაგერთვებით მაგ კამერებზე უკაცრავად. ეს კამერები თავის დროზე იყო იმ მოთხოვნის გამო შემოტანილი, რომ აი სწორედ რომ არ მომხდარიყო ერთი და იგივე პირის უბანზე რამოდენიმეჯერ მისვლა. ანუ გადამოწმების შემთხვევაში კამერაში აღმოჩნდებოდა, რომ ადამიანი რამოდენიმეჯერ ხო არ შევიდა სხვადასხვა უბანზე. ეს მიზანი იყო ამ კამერების განთავსების უმთავრესი. უკაცრავად. ხო, ანუ შორის მეც ჩავერთვებ 2008 წელს მაშინ არ იყო მთელი საქართველოს აღჭურვილი კამერებით, მაგრამ 2008 წლის არჩევნებზეც კი იყო ეს კამერები გარკვეულ უბნებში და მაშინ სახელმწიფოს ოფისი ვაწარმოებდით მონიტორინგს ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, შესაძლებლობას გულისხმობ რიცხოვნებას. გამოვითხოვეთ კამერების ჩანაწერები და სწორედ ეს კამერები იყო ერთ-ერთი საფუძველი, სადაც ჩანდა დარღვევები, ანუ როცა უბანზე შედის კაფეოდ ჩანს თქვა სიტყვა 300 კაცი და რო კონკრეტულ პარტიას აქვს მიღებული 500 ხმა. ასე რომ პირიქით არის არჩევნების გაყალბების საწინააღმდეგო არის კამერები და რომ მანიპულაციები არ იყოს. ასევე კიდევ ერთხელ გამომეორდები, რომ ძალიან ცხადად დაუფიქსირეთ, რომ ამდენი არჩევნები ჩატარდა 2024 წლის არჩევნებამდე. არასოდეს ამასთან დაკავშირებით პრეტენზია ან რაღაცა, ასე ვთქვათ, მიდგომა, რომლის განვითარებასაც ახლაც აპირებთ და რაღაც მითის შექმნას, რომ თითქოს ამ კამერებით ხდებოდა ზეწოლა და დაშინება ამომრჩევლის, ასეთი რაღაცა არასდროს არ დაგიფიქსირებიათ და რაღა 2024 წელს გაგახსენდათ ეს კამერები. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ იმდენად არ არსებობს არანაირი ფაქტორი, რომელსაც შეიძლება რომ თუნდაც ოდნავ ჩაეჭიდოთ, რომ თქვენ ყველაფერზე მიდიხართ და ეს არის აი ეს ორმაგი სტანდარტის მიდგომა. მოკლედ, აი ამ ყველაფრის შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ ცალსახად დავაფიქსირეთ და როდესაც უკვე ხუთშაბათ დღეს გაიმართა დებატები საქართველოსთან დაკავშირებით და დელეგაციის ხელმძღვანელსაც და მეც მოგვეცა საშუალება, რომ სიტყვით გამოსულიყავით ამ დებატებზე. დელეგაციის ხელმძღვანელი ქალბატონი თეა წულუკიანი. დიახ. ეს არის სამწუთიანი რეგლამენტი, ანუ საკმაოდ შემჭიდროებული რეგლამენტია. ჩვენ დეტალურად შევეცადეთ ამ პატარა დროში გვესაუბრა ყველა იმ ძირითად ასპექტზე, რატომაც იყო ის რეზოლუცია, რომლის მიღებასაც აპირებდნენ და უფლებამოსილების ცნობასთან დაკავშირებით,
არასწორი, უსამართლო, უსაფუძვლო და მიუღებელი. და იქვე ჩვენივე გამოცვლებში კიდევ ერთხელ აღვნიშნეთ, რომ ყველაზე სწორი პოზიცია იქნება, რომ ყოველგვარი დათქმების გარეშე საქართველოს დელეგაციას მიეცეს შესაძლებლობა, რომ გააგრძელოს თავისი აქტიური მოღვაწეობა საპარლამენტო ასამბლეაში. გეგმა რადიკალების, რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება არ ცნობილიყო, ჩავარდა. იმიტომ რომ საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია, რომლითაც საქართველოს პარლამენტის, ახლად არჩეული პარლამენტის დელეგაციის უფლებამოსილება იქნა ცნობილი. თუმცა ამ დელეგაციის ცნობასთან ერთად გაკეთდა სრულიად უსამართლო დათქმები ახალი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნასთან და დაკავებული პირების გათავისუფლებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია წინასწარ გაცხადებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ დელეგაციის ნაწილი ვიმყოფებოდით სტრასბურგში, ჩვენ დელეგაციის დანარჩენ წევრებთან, ისევე როგორც საპარლამენტო უმრავლესობის გუნდთან ჰქონდა ყოველდღიური კომუნიკაცია და ვაწვდით ინფორმაციას მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ჩვენ ჯერ დელეგაციის წიაღში მივიღეთ გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ეს იმდენად უსამართლო და აბსოლუტურად მართლაც უპრეცედენტო გადაწყვეტილება იყო, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, რომელიც ადამიანის უფლებების უმაღლეს სტანდარტს უნდა იცავდეს, ერევა კონკრეტული ქვეყნის საშინაო საქმეებში და ცდილობს რაღაცა ფორმით, ორმაგი სტანდარტების მიდგომით, კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების მხარდაჭერის მიზნით მოითხოვოს სრულიად უსაფუძვლოდ ახალი საპარლამენტო არჩევნები და სრულიად იგნორირება გაუკეთოს საქართველოს მოსახლეობის მიერ 2024 წლის ოქტომბერში განხორციელებულ არჩევნებს. შესაბამისად, ჩვენ ჯერ დელეგაციის შემადგენლობაში მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მსგავსი მიდგომა ჩვენთვის მიუღებელი იყო, ამიტომ ჩვენ არ დაველოდებოდით, ასე ვთქვათ, შემდგომ სესიას, რომელზეც კიდევ უნდა განხილულიყო აი ამ დათქმის საფუძველზე საქართველოს საკითხი და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ თვითონვე ჩვენი გადაწყვეტილებით შეგვეჩერებინა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ჩვენი საქმიანობა. რა თქმა უნდა, ეს სანამ ამ საკითხს გავასაჯაროვებდით, ჩვენ თბილისთან მქონდა ამ საკითხზე კომუნიკაცია, მქონდა როგორც ხელმძღვანელობასთან, ასევე გუნდთან ამ საკითხზე კონსულტაციები, რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ სრული მხარდაჭერა ამ გადაწყვეტილებაზე. ამიტომ იმავე საღამოს, ხუთშაბათ საღამოს, დელეგაციის ხელმძღვანელმა ჩემთან ერთად პირდაპირ ეთერში ჩვენ სტრასბურგიდან გავაკეთეთ საჯარო განცხადება, რომლითაც განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვტოვებთ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, სანამ ეს უსამართლო გადაწყვეტილება არ იქნება გაუქმებული. ამის შესახებ ჩვენ მყისიერად ვაცნობეთ, უფრო ზეპირსიტყვიერად ვაცნობეთ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტსა და გენერალურ მდივანს. და შემდგომში თბილისში ჩამოსვლიდან რამდენიმე დღეში ჩვენ ბიუროზე გავიტანეთ ეს საკითხი, სადაც ბიურომ მხარი დაუჭირა ამ დელეგაციის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების შეჩერებას და ინდივიდუალურად დელეგაციის თითოეულმა წევრმა დაუწერეთ განცხადება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის გენერალური მდივნის სახელზე, რომ ჩვენ წყვეთ ჩვენ საქმიანობას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში და ეს განცხადებები ოფიციალური დიპლომატიური არხებით გაეგზავნა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობას. ამ კონკრეტული კონტექსტიდან მე მგონი ცალსახად ჩანს, როგორ ვითარდებოდა მოვლენები და კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფებს და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებიც თავისივე პოსტებში ხარობდნენ იმას, რომ ძალიან უსამართლო დათქმებით იქნა მიღებული რეზოლუცია. ისინი
აბსოლუტურად არ აღიარებდნენ იმ გარემოებას, რომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ აღიარა ქართული დელეგაცია მაშინ, როდესაც ამ რეზოლუციით, ამ უსამართლო რეზოლუციით რეალურად ის ფაქტორი დაფიქსირდა, რომ დელეგაციის უფლებამოსილების აღიარება მოხდა და ასე ვთქვათ, მათი შემდგომი საჯარო პოსტები, განცხადებები თუ მედიებში ჩართვა კიდევ ერთხელ ცხადყოფს თუ რა როლი მიუძღოდათ მათ აი ამ უსამართლო გადაწყვეტილების მიღებაში. დიდი მადლობა. ერთი ესეთი დაზუსტება მინდოდა, აი, როდესაც დათქმები იქნა მიღებული, ამ დათქმების საფუძველი, ერთადერთი საფუძველი იყო არჩევნების თითქოს და გაყალბება თუ თქვათ თავარი საფუძველი რამდენიმე საფუძველს შორის ერთად კიდეც სხვა თემებიც თუ იყო. როგორც მახსოვს, არჩევნების გაყალბების გარდა, ეგრეთ წოდებული გაყალბების გარდა, როგორც ისინი, ასე ვთქვათ, ცდილობდნენ რომ წარმოეჩინათ, ასევე ერთ-ერთ საფუძვლად იყო ნოემბრის გადაწყვეტილება, რომ ჩვენ არ მივეცით საშუალება ევროკომისიას, რომ ასე ვთქვათ, შანტაჟის იარაღად გამოეყენებინა მოლაპარაკებების გახსნა და დააფიქსირეს, რომ ეს არის მათი ხედვით ევროკავშირის გაწევრიანების გზიდან გადახვევა და შემდგომ განვითარებულ საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით, რომ უხეშად დაირღვა ადამიანის უფლებები და ეს არის უკუსვლა დემოკრატიული პროცესებისგან. აი ეს სამი ძირითადი ფაქტორი იყო, მე რომ ესე ვთქვათ, შევაჯამო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და ესეთი ანალიზი იყო. ბევრი ინფორმაციის მოსვლელი. აბა კომისიის წევრებს კითხვები თუ გაქვთ, ახ ბატონო ირაკლი, თქვენ შემდეგ ბატონო ილია. ხა იკვეთება ერთი რა და მინდა რომ მე თქვენი პოზიციაც ამასთან დაკავშირებით. პრინციპში ამაზე ჩვენ ხშირად გვისაუბრია, რომ მთელი ეს პროცესი, ევროკავშირთან დაახლოების პროცესი, ამ პროცესში შიდა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოვლენები, მათ შორის არჩევნები, ოპოზიციისა და ევროპის გარკვეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ყოველთვის გამოიყენებოდა იმისათვის სამანიპულაციოდ, რომ ამ ქვეყანაში არა ქართველი ხალხის არჩევანი ყოფილიყო გადამწყვეტი თუ რა ხელისუფლება ეყოლება, არამედ სწორედ გარე ჩარევა. აი ამის ნათელი მაგალითი იყო თუ არა ის მოვლენები, რომელიც თქვენ აღწერეთ. იმიტომ რომ არჩევნების შემდგარად გამოცხადება და არ შემდგარად გამოცხადებასთან დაკავშირებით არსებობს ეუთო ოდირის დასკვნა. ეს ერთი. მეორე, ადგილზე ვერ იქნა წარმოდგენილი ვერც ერთი არგუმენტი. და ჩვენ როგორც თქვენ აღწერეთ, კამერა თუ დგას და ზოგადად აფიქსირებს სივრცეში მიმდინარე ამბავს, ეს ვერანაირად ვერ ჩაითვლება შანტაჟის მექანიზმად. ეგ მეორე. და საერთოდ რატომღაც ამ ევროპაში ბოლო პერიოდში საქართველოსთან მიმართებაში ნებისმიერი ინფორმაციული თუ ვიზუალური თუ სხვა ღიაობა და გამჭვირვალობა ითვლება მოკლედ დემოკრატიისგან დაშორებად. და შემდეგი საკითხი, ანუ მოლაპარაკება არ მოლაპარაკების საკითხი. იმიტომ რომ მათ არაზროს არ უთქვიათ, რომ საქართველოს, როდესაც რამოდენიმეჯერ ვიღაცას ანიჭებ რაღაცა წინსვლის სტატუსს ევროკავშირთან მიმართებაში და საქართველოს ამ დროს ყველა მოცემულობით იმ ქვეყანაზე უკეთესია და მას არ ანიჭებ, არ გამოუთქვავთ არაზროს პრეტენზია. და ამ შემთხვევაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ თქვა, რომ ჩვენ საშინაო დავალებას შევასრულებთ, მაგრამ ყოველ ჯერზე არ ვიქნებით აი ამ შანტაჟის დაქვემდებარების ქვეშ, ეს გარემოება მათთვის მიუღებელი აღმოჩნდა. და მესამე, ზოგადად მათი დამოკიდებულება არის, ასე ვთქვათ, ფერადი რევოლუციების პროცესის მხარდაჭერი. როდესაც პოლიციაზე, სახელმწიფო ინსტიტუტებზე თავდასხმა ითვლება ჩვეულებრივ მოვლენად და მათი აღკვეთის პროცესი ითვლება ადამიანის უფლებების დარღვევად. აი ეს ბუკეტი ორმაგი სტანდარტებისა
და მათი სურვილი რომ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ყველა საბაბი გამოეყენებინათ რომ საქართველოში პოლიტიკური დესტაბილიზაციისთვის მიეღწიათ აქ ადგილობრივი ეგრეთ წოდებული ოპოზიციისა და მათი განსაკუთრებით რა თქმა უნდა ეს სახალხო პარტია და ბალტიისპირელების ერთობლივი ჩართულობით. აი ეს სურათი რამდენად ნათლად ჩანდა თქვენთვის. და არის თუ არა ეს არა მარტო სახელმწიფოს შიდა საქმეებში ჩარევა, არამედ საერთოდ დემოკრატიის პრინციპებით манипуляция. კი ბატონო, ეს სულისკვეთება ძალიან ნათელი იყო ჩასვლის მომენტიდან. მე დამრჩა შტაბეჭდილება აი ამ ინდივიდუალური შეხვედრების კონტექსტში, ეს იანვრის თემას საუბრობ, იანვრის ვიზიტზე, რომ ეს ადამიანები, განსაკუთრებით ბალტიისპირელები, გამოირჩეოდნენ აგრესიული დამოკიდებულებით, გაბრაზებული იყვნენ და ამას არც მალავდნენ, რომ როგორ მოხდა ისე, რომ მორიგ ჯერზე არჩევნების შედეგად ისევ თქვენ გაიმარჯვეთ. ანუ ფაქტიურად ხალხზე, ქართულ ხალხზე იყვნენ გაბრაზებული, რომ რატომ აგირჩიესო. აი ეს განცდა და მეუფლა მე. აქვე მე მინდა ერთ კონკრეტულ ფაქტზე და ასევე გავამახვილო ყურადღება. არჩევნების დასრულებიდან დაახლოებით ერთ კვირაში მე მომიწია საბერძნეთში ვიზიტი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ერთ-ერთი კომიტეტის სხდომაში მონაწილეობის მისაღებად და საბერძნეთიდან 2 კვირის თავზე ასევე ჟენევაში მეორე კომიტეტის სხდომაზე, ანუ ამ კომიტეტების წევრი მე ვარ და შესაბამისად მე ვიმყოფებოდი იქ. მინდა გითხრათ, რომ ევროპის სახალხო პარტიის პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელმა პირად საუბარში მე მომილოცა არჩევნებში გამარჯვება და მითხრა, რომ წარმოუდგენელია მართლაც ასეთი უპირატესობით გამარჯვება და მე იქ დაუფიქსირე, რომ ეს 4 ოპოზიციური პარტია, რომელიც ცდილობს, რომ წარმოაჩინოს ჯამური შედეგი. ეს არასწორი მიდგომაა, იმიტომ რომ პირველ ადგილოსან ქართულ ოცნებასა და მეორე ადგილოსან ოპოზიციურ პარტიას შორის თითქმის 42% არის განსხვავება. რატომ აჯამებენ? იმ შემაჯამებელზეც კი ჩვენ ძალიან დიდად უსწრებთ. მაგრამ რატომ აჯამებენ ამ მოცემულობას? მაშინ გამოსულიყვნენ ერთიანი სიით, მიეღოთ ამდენი პროცენტი და მაშინ სწორი იქნებოდა მათი განცხადება. ისინი ხომ საარჩევნო ბიულეტენში სხვადასხვა ნომრით იყვნენ წარმოდგენილ. ისინი ხომ ერთმანეთის კონკურენტებიც იყვნენ. და არავინ არ იცის საბოლოო ჯამში ისინი ერთობლივ აქტივობებზე შეთანხმდებოდნენ თუ არ შეთანხმდებოდნენ. ამიტომ წარმოჩენა იმისა, რომ თითქოს 700,000-ზე მეტი ხმა აიღო ოპოზიციამ, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ პირველ ადგილსა და მეორე ადგილს შორის არის წარმოუდგენლად დიდი განსხვავება, რაც კიდევ ერთხელ აფიქსირებს ჩვენი მოსახლეობის მხრიდან მხარდაჭერას. ასევე ერთ-ერთი უკრაინელი დეპუტატის პირადი კომუნიკაციის დროს მან მითხრა, რომ ოპოზიცია რაზეც აკეთებს აქცენტირებას, რომ თითქოს 300,000 ხმა გაყალბდა, ეს არის დაუჯერებელი. და ისიც მითხრა, რომ გილოცავთ არჩევნებში გამარჯვებას, თუმცა იმასაც გეტყვით პირდაპირ, რომ დიდად არ გაგხარებია, რომ ისევ თქვენ გაიმარჯვეთ ამ არჩევნებში. აი ეს პოზიციები ფიქრობ, რომ საინტერესოა და ეს ხდება ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დაახლოებით 15-20 რიცხვამდე. აი ეს კომუნიკაცია. შემდგომში როგორც ჩანს ამ კონკრეტულმა ძალებმა, განსაკუთრებით ევროპის სახალხო პარტიამ და ალდეს ჯგუფმა ის განცხადება, რომელზეც მე წეგან აქცენტირება გავაკეთე, რომ ჩვენ შანტაჟის იარაღად არ მივცემთ ევროკავშირს, რომ გამოიყენოს
მოლაპარაკებების გახსნის თემატიკა გამოიყენეს იმისთვის, რომ თავისი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი პოლიტიკური ძალები საქართველოში რაღაცნაირად მათდამი ეს მხარდაჭერა გამოეხატათ და შემდგომში ამაზე აეწყო, ასე ვთქვათ, ის ძირითადი ნარატივი. ამის დამადასტურებელია ის განცხადებები, რაც გაკეთდა ნოემბრის ბოლოს ლუქსემბურგში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას აქვს standing committee, ეს არის მუდმივმოქმედი კომიტეტი, რომელიც აერთიანებს საპარლამენტო ასამბლეის ბიუროს წევრებს და დელეგაციების ხელმძღვანელებს. მე მაშინ არ ვიყავი ამ სხდომაზე, გამომდინარე იქიდან, რომ აქ თბილისში ჩვენ ვიხილავდით მაშინ მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების საკითხს და იმ დღეებში მოხდა პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა და ამიტომ მე ვერ დავესწარი, თუმცა დელეგაციის წევრი ჩვენი მაშინდელი ხატია წილოსანი ესწრებოდა ჩემს მაგივრად ამ სხდომებს და მან იმ ასე ვთქვათ კომიტეტის სხდომაზე ასევე მიღებული იქნა ერთობლივი განცხადება, რომელიც იყო ევროპის სახალხო პარტიის ალდესა და სოციალისტების მიერ მხარდაჭერილი. ბატონო ირაკლი ამოწურეთ თქვენ. უბრალოდ სანამ ბატონი ილია კითხვას დასვამს. ეხლა თქვენ ახსენეთ, რომ განსაკუთრებით აქტიურობდა IPP, ევროპის სახალხო პარტია და ALDE, ეს არ არის ერთჯერადი, ჩვენ კარგად გვახსოვს, უბრალოდ კიდევ ერთხელ გავიხსენებ, 2 დღის წინ ჩვენთან იყო ყოფილი სახელმწიფო მინისტრი ევროინტეგრაციის საკითხებში ბატონი დავით ბაქრაძე. ეს ყვებოდა დეტალურად ძალიან ბევრ ინფორმაციას და მათ შორის გაიხსენა ბრიუსელში 2016 წლის აპრილში გამართული ასოცირების კომიტეტის რიგით მეორე სხდომა, სადაც საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის უფლების მიცემას ეწინააღმდეგებოდა სწორედ ეს პარტია, ორი პარტიის წევრები იყო. მთლიანად პარტიები არა, მაგრამ ძალიან ბევრი წევრი აქტიურობდა. ეს იყო IPP და ALDE და სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა გიორგი კანდელაკმა და ტარიელ ლონდარიძემ არ დაუჭირეს მხარი, რომ საქართველოს მოქალაქეებს ქონოდათ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა. ანუ ისინი წინააღმდეგი წავიდნენ იმის და დღესაც ყველაფერს აკეთებენ იმის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა დაკარგონ ეს უფლება, რომელიც მართლა ძალიან სერიოზული დემოკრატიული რეფორმების შედეგად იქნა მოპოვებული. ბატონო ილია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა ამ ინფორმაციისთვის, რაც მოგვაწოდეთ. ბატონ ირაკლის შეფასებაში ფაქტიურად ყველაფერი მოიცვა, რაც მინდოდა ხაზი გამესვა, მაგრამ ჩემებურად მინდა რომ მეც აღვნიშნო, რომ ის გაბრაზება იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ევროკავშირი გეუბნება, რომ 30 წლამდე არც განვიხილავთ თქვენს მიღებას და როდესაც ეუბნები, რომ მაშინ ამ დრომდე ჩვენ დავკავდებით იმ საქმით, რაც საკეთებელი გვაქვს, მოსამზადებელი გვაქვს ამ პერიოდისთვის და ამაზე ბრაზდებიან, რომ ესე იგი ყოველ წელს ჩვენ არ მივმართავთ თხოვნით, რომ ხო არ გადაიფიქრეთ ეს ან ხო არ შეიცვალა დრო და კიდევ ერთხელ ფაქტი იმისი, რომ ეს ორმაგი სტანდარტები ყველაფერში გამოიხატება, ეს ძალიან ალოგიკურია და ძალიან აფუჭებს ურთიერთობებს მომავალშიც. რა თქმა უნდა, ამ პერიოდის განმავლობაში ბევრმა დელეგაციამ თავისი პოზიცია გამოხატა თავისებურად. თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ გქონდათ რამდენიმე დელეგაციასთან შეხვედრები და მათგან დადებითი მხარდაჭერის პოზიციები მიიღეთ. იყო თუ არა რომელიმე მათგანის პოზიცია შეცვლილი თვითონ უკვე კომიტეტზე ან იმ შეკრებაზე, რომელზეც იყო განხილული ესა თუ ის საკითხები. ეს ერთი კითხვა მაქვს და ბატონ სოზარმაც ხაზი გაუსვა მინდოდა გამეხსენებინა წინა კვირას 23-ში, როდესაც დავით ბაქრაძეს ამ კვირაში იყო, ხო? დავით ბაქრაძემ აღნიშნა, თქვენ იყავით თუ არა მაშინ იმ პერიოდში ევროკავშირში და ესწრებოდით თუ არა ამ განხილვებს, ესეც მაინტერესებდა თქვენი პოზიცია იმ
იმ დროსთან დაკავშირებით. მადლობა. ბოლო კითხვიდან დავიწყებ იმ პერიოდში, როდესაც ევროკავშირში ვიზა ლიბერალიზაციის საკითხები აქტიურ ფაზაში იხილებოდა და უკვე გადაწყვეტილების მიღების პროცესი, ასე ვთქვათ, გახსნილი იყო. ამ პერიოდში მე მუშაობდი სტრასბურგში ევროპის საბჭოს სათაო ოფისში და შესაბამისად ამ პროცესებში მე ასე ვთქვათ ჩართული არ ყოფილვარ და როდესაც ჩამოვედი საქართველოში, შემდეგ მეკავა შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიის რექტორის თანამდებობა, ამიტომ ჩემი ასე ვთქვათ ფუნქციური დატვირთვიდან გამომდინარე ამაში რაიმე ფორმით ჩართულობა გარდა იმისა, რომ მაგალითად პოლიციელების გადამზადება მიმდინარეობდა იმ სტანდარტებით, რომელსაც ასე ვთქვათ გარკვეული მეთოდოლოგიით და მოდულებით ევროპელ და ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად ვამზადებდით, მაქსიმალურად ამით შემოიფარგლებოდა. რაც შეეხება იმ ქვეყნებს, რომლებთანაც ჩვენ გვქონდა მოლაპარაკებები, ძირითადად ეს იყო თურქეთი, ეს იყო სლოვაკეთი, ეს იყო სომხეთი, კიდევ რამდენიმე ქვეყანა შევხვდით, ეხლა ესე ზუსტად არ მახსოვს. მათ ანუ როგორ არის დელეგაციაში ყოველთვის შეიძლება იყოს ნაწილი ადამიანების, რომლებიც იზიარებს პოზიციას, ნაწილი, რომელიც არ იზიარებს, იმიტომ რომ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლები არიან და ჩვენ ამ დელეგაციებისგან მივიღეთ მხარდაჭერა, ბულგარეთის დელეგაცია ასევე ხა გამახსენდა ბულგარეთის მხრიდან იყო აქტიური, ასე ვთქვათ, პოზიციონირება და მინდა გითხრათ, რომ მათ საბოლოო ჯამში ასე ვთქვათ, თავისი პოზიციები აი ამ კენჭისყრაზე დააფიქსირეს, თუმცა სლოვაკებმა ვერ, იმიტომ რომ დებატებამდე და კენჭისყრამდე ერთი დღით ადრე მათ დელეგაციას გარკვეული მიზეზების გამო მოუწია სტრასბურგის დატოვება და შესაბამისად ისინი იქ არ იყვნენ. დავაზუსტებ თუ შეიძლება. თქვენ აღნიშნეთ, რომ უკრაინის დელეგაციიდანაც ჰქონდათ ესეთი პირადი შეხვედრა, რომელმაც ხაზი გაუსვა, რომ არ ელოდნენ ამ თქვენს ისევ გამარჯვებას და მით უმეტეს ამხელა განსხვავებით, ამხელა უპირატესობით. მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ ჰქონდათ ის საწინააღმდეგო პოზიცია. ხო არ დაგჭათ შთაბეჭდილება, რომ ისინი რაღაცა ვალდებულებას ასრულებდნენ თავიანთი იმ პოზიციის გამოხატვით, რომელიც მათ ჰქონდათ. ან მეორე ქვეყანაც ახსენეთ თქვენ, ვინც მსგავსი საბერძნეთში შეხვედრის დროს, როგორც მახსოვს, თქვით, ევროპის სახალხო პარტიის თავმჯდომარესთან ჰქონდათ და მანაც გამოხატა ფაქტიურად აღიარება ამ არჩევნების ლეგიტიმურობის და გამარჯვება მოგილოცათ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მათი პოზიცია აბსოლუტურად განსხვავდებოდა მისი პირადი პოზიციისგან. აი როგორ შეაფასებდით თქვენ ამას? მადლობა. ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ ეს ასე ვთქვათ პოზიციები მათი მხრიდან გამოხატული, განსაკუთრებით უკრაინელი დეპუტატის მხრიდან პირდაპირ ღიად გულის ტკივილს შეიცავდა. და რაც შეეხება ევროპის სახალხო პარტიის პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელს, ეს არის ესპანელი დეპუტატი, მისი მხრიდან იყო მხოლოდ მოლოცვა და თქმა იმისა, რომ საკმაოდ დიდი განსხვავებით გაიმარჯვეთ. ეს კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, ყოველთვის აი ამ ბოლო პერიოდში ცალსახად იკვეთებოდა ლიეტუველი და ესტონელი დეპუტატების მხრიდან ძალიან ღია გამოხატული აგრესია ჩვენ დელეგაციის მიმართ, დელეგაციის იმ ნაწილის მიმართ, რომელიც მმართველ გუნდს წარმოადგენს. და მათ წინა წლებშიც ჰქონდათ არაერთი მცდელობა, განსაკუთრებით ესტონელ დეპუტატებს, რომ ესტონელ და ლიეტუველ დეპუტატებს, რომ მაქსიმალურად რეზოლუციები დამძიმებულიყო და ის უსამართლო რეზოლუციები, რომლის მიღებაც ხდებოდა, მაგალითისთვის მოგიყვანთ გასული წლის ივნისის რეზოლუციას, მათ უნდათ ბევრად უფრო მძიმე რეზოლუცია რომ მიეღოთ, თუმცა
მაშინ როგორც დელეგაციის ხელმძღვანელმა მაშინ მარტო მე ვესწრებოდი ამ სესიას გამომდინარე იქიდან რომ თბილისში სხდომები მიმდინარეობდა და დეპუტატების აქ ყოფნის საჭიროებაც მნიშვნელოვანი იყო მე მომიწია სტრასბურგში ყოფნა ასე ვთქვათ მაქსიმალურად შევეცადეთ და აქ ძალიან დიდი როლი ითამაშა ასევე თათა ტალიაშვილმა, რომელიც მაშინ საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი იყო ევროპის საბჭოში და ერთობლივი კოორდინაციით, სხვადასხვა შეხვედრებით ჩვენ ბევრი უსამართლო ჩანაწერი ავარიდეთ, რაზეც მაგალითად ესტონელმა დეპუტატმა კროსმა, რომელიც დელეგაციის ხელმძღვანელია ესტონეთის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, პირდაპირ და ღიად მითხრა, ინდივიდუალურად რომ ამ ჯერზე თქვენ გაიმარჯვეთ, რომ ეს ასე ვთქვათ რეზოლუცია არ დამძიმდა და ეს ასე ვთქვათ ეს ჩანაწერები არ გაკეთდა. ამიტომ ეს არის როგორც იკვეთება ერთი სცენარის შემადგენელი კომპონენტი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ალბათ განსაკუთრებული აქცენტი იანვრის სესიაზე მოხდა იმიტომ, რომ ეს იყო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პირველი გასულითი ღონისძიება საერთაშორისო ორგანიზაციაში ახალი პარლამენტის მიერ დაკომპლექტებული დელეგაციისა და როგორც გითხარით იყო მართლაც უპრეცედენტო მობილიზება და მიზანი გაცხადებული მათივე მხრიდანვე ისინი არც მალავდნენ ამას წასვლამდეც აფიქსირებდნენ პროცესშიც და შემდგომაც აფიქსირებდნენ რომ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილების არაღიარება უნდა მომხდარიყო და ფაქტიურად ისინი ამბობდნენ რომ საქართველოს დელეგაცია უნდა გაირიცხოს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან. აი რომ დამთავრეთ ბატონო ოლუდო. ბატონ გივი, მოგესალმებით. ძირითადად ჩვენ ასე ვთქვათ გასაგებია სრულიად საქართველოს მოქალაქეებისთვის რაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ჩვენ კომისიას გვაქვს კონკრეტული მიზანი, ამოცანა, რომელიც პარლამენტმა ჩვენ გაგვისაზღვრა. ჩვენ ვერ ვიქნებით ეს საქართველოს მოსახლეობის გადასაწყვეტი საკითხი არის, ვიზე ვიქნებით და რა შეფასებებს გავაკეთებთ. ჩემთვის პირადად და დარწმუნებული ვარ არც კომისიის მანდატისთვის არ ვიცი სხვა ქვეყნის პარლამენტარი როგორ იქცევა ამ შემთხვევაში პირადად ჩემთვის და კომისიის მიზნისთვის საინტერესო არ არის. ჩვენი ფოკუსი არის მთავარი. ბიოლოგიურად რო ქართველი არის, საქართველოს პასპორტი რო აქვს გულის ჯიბეში. ან რა ვიცი, სხვაგან სახში შემოდებული თაროზე. და საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს. და პარალელურად მოქმედებს რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის ინტერესების საზიანოდ. ეს არის ჩვენი ფოკუსი. ამიტომ თქვენ ბევრისგან განსხვავებით ალბათ კონკრეტიკით დაიწყეთ, რაც მისასალმებელია, მინდა ვთქვა, კონკრეტული სახელებით და გვარებით. მე გთხოვდით, რომ ძირითადი ფოკუსი გასაგებია და აქცენტი იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების შემდეგ როგორ მოხდა ამ სხდომასთან დაკავშირებით უკვე გამოკვეთილად ქართველი გვარების მონაწილეობა საქართველოს ინტერესების საზიანოდ. თუმცა მე ყველას მინდა შევახსენო, რომ ამ ერთი სხდომით შემოვიფარგლებით, ეს არ ყოფილა ეს გამოკვეთილად უკვე ღია თამაში იყო, თორე სხვა შემთხვევაში ეს არც მაგ სხდომის წინა დღეს არც მაგ სხდომის მომდევნო დღეს ეგ არ დაწყებულა. ეს ხო კარგად ვიცით. ვინ და მე და თქვენ ძალიან კარგად ვიცით ის, რომ აი ამ ოთახში, როდესაც 2020 წლის დროებით საგამოძიებო კომისიის სხდომებს მართავდით არჩევნებთან დაკავშირებით, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებითაც იყო დროებითი საგამოძიებო კომისია შექმნილი. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის ამბავი და მე საქართველოს მოქალაქეებს შევახსენებ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც არიან, მე ვიტყოდი, ხელმოწარული პოლიტიკოსები, რადიკალები, მაშინაც
ვერ ვიტყოდი დაობდნენ თქო. დაობა ნიშნავს იმას, რომ კლასიკური გაგებით, რომ არგუმენტები უნდა წარადგინო. თუ არგუმენტებს არ წარადგენ, ეს არის უბრალოდ ახირება, როდესაც წაგებულმა მაგიდან უნდა აყირაოს. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ნუ კონცენტრირდებით ერთ კონკრეტულ სიტუაციაზე, რომ აღქმა არ დარჩეს ჩვენს მოქალაქეებში, რომ თითქოს რაღაცა იმ კონკრეტული სიტუაციიდან დაიწყო, ეს გაცილებით ადრე დაიწყო. ჩვენ ეს დიდ სურათში უნდა შევხედოთ. და არა ერთის ხდომიდან, არა 2024 წელს დაწყებულა ეს. ეს არა, ეს გაცილებით ადრე დაიწყო. ეს ყველაფერი ნაბიჯ ხდებოდა. და სწორედაც ამ დიდი ასე ვთქვათ გეგმის ნაწილი იყო. უბრალოდ აი ამ სტრატეგიაში ზოგჯერ არის რომ თამაში ვიღაცებმა ნიღბები უნდა ჩამოიხსნან. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ჩვენი კომისიის მანდატი ვერ იქნება იმაზე და არც უნდა გქონდეს ეს უბრალოდ ჩვენი იმიტომ ვართ პოლიტიკოსები და ქართველი ხალხი იმიტომ ვარ ბრძენი. შესაბამის დასკვნას გააკეთებს თორე საერთოდ არ აქვს არანაირი მნიშვნელობა იმას რომელიღაც ქვეყნის პარლამენტარი ეხლა ჩვენს მიმართ ეხლა იქნება კეთილი განწყობილი თუ არ იქნება ამისთვის ვარ ჩვენ რომ ეს ყველაფერი შესაბამის ქმედებებში ავსახოთ ამისთვის არის საგარეო პოლიტიკა ამისთვის არის შესაბამისი ნაბიჯები და ჩვენ იმიტომ ვართ რომ ეს ყველაფერი გადავაზღვიოთ მაგრამ ეხლა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ დედა ეს რა გააკეთა ვიღაცამ და ვიღაცას რატო არ უყვარვართ იმას თავის ქვეყნის ინტერესები აქვს მე იმათ მიმართაც კი არა მაქვს პრეტენზია საქართველოს მოქალაქეები რომ იწოდებიან და ქვეყანა არ უყვარს რომ რატო არ უყვართ თქო ამაზეც არ მაქვს მე პრეტენზია მე პრეტენზია მაქვს იმაზე რომ რატო მებრძვი საკუთარ ქვეყანას აქტიურად და რატო მებრძვი საკუთარ ქვეყნის მოქალაქეს თანამოქალაქეს შენს მეზობელს და სხვათა შორის მინდა გითხრათ ისიც რომ აი როდესაც ის კონკრეტული გვარები ეს არის ყველაზე მთავარი რომ უვიზო შენგენის ქვეყნებში უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით კონკრეტულმა პირებმა რომელიც იქნა გაჟღერებული მისეს ამის საწინააღმდეგოდ ხმა და მხარი არ დაუჭირეს იმას რომ მისმა მეზობელმა მისმა მეგობარმა ამ ქვეყნის მოქალაქეებმა უვიზოთ იარო და თურმე როგორც გაირკვა მინდა ესეც უთხრა ჩვენს მოქალაქეებს რომ აი პირველად როდესაც იმას რასაც თვითონ არ დაუჭირეს მხარი და ინსტრუმენტად უნდათ გამოყენება ერთ-ერთი პირველები იყვნენ ათეულში ვინც ევროპაში გაიქცა და ისარგებლა ამით და ასარგებლა ოჯახის წევრებიც ესეც მინდა საზოგადოებამ გაიგოს ჩვენი პრეტენზიები აქ გვაქვს რომ ბიოლოგიურად რომ საქართველოს მოქალაქე ხარ რატომ მტრობ ამ ქვეყანას რა დაგიშავა ქართველი ხალხი ესე როგორ გძულს თორე მე სხვა ქვეყნის პარლამენტის წევრთან რა პრეტენზია უნდა მქონდეს რომ რატო არ გვიყვარს ჩვენი ქვეყანა რატო არ უყვარს რატო უნდა უყვარდეს მაგრამ ჩემი თხოვნა იქნება ბატონ გივი რომ თქვენ აი ზოგადად თქვენი კარიერული მოღვაწეობის დროს ის ასპექტები რომელიც გულისხმობდა ჩვენი ქვეყნისთვის ბილათ რომ თქვა არაკეთილი განწყობით თუ არაკეთილი მოსურნეობიდან გამომდინარე იმ ნაბიჯებს რომელიც არ წაადგებოდა ბილათ რომ თქვა ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მეტიც ზოგიერთ შემთხვევაში დააზიანებდა და დაარტყავდა აი ეს ყველაფერი თქვენ რომ მარტივად გითხრათ კონკრეტული სახელები და გვარები თქვენ მადლობა იმისთვის რომ იმ კონკრეტული სხდომის სტომაში მონაწილე პირების სახელები და გვარები ამცნეთ საზოგადოებას მაგრამ როგორც გითხარით იმ დიდი სურათიდან გამომდინარე და გაცილებით ადრე იყო ეს ნაბიჯები დაგეგმილი აი აქ რო გითხრათ ვინ იყვნენ ის ადამიანები რა პოზიციები ეკავათ თუ არა საერთოდ პოზიციები მაგრამ ამ ქვეყნის პასპორტი ხომ აქვთ მათ ჯერ კიდევ ეს რო გითხრათ და უთხრათ საზოგადოებას დიდი მადლობა ვარენ ბატონო გივი
დავაზუსტებ კიდევ, იმიტომ რომ უკვე 12 საათზე ჩვენ სესია გვეწყება, მანამდე საგარეო საქმეთა მინისტრი უნდა მოусმინოთ კალბატონ მაკაბოჭორიშვილს და უბრალოდ ბატონი ალუდას კითხვაზე დავამატებ ერთს. აი პოლიტიკური შეფასება რომ ისეთ იმ ადამიანების ქმედებებს იქნებოდნენ ეს პოლიტიკოსები თუ NGO-ების წარმომადგენლები, რომლებიც ცდილობდნენ საქართველოს დელეგაციის უფლებამოსილება პასეში არ ყოფილიყო ცნობილი და რა შედეგს იწვევს ქვეყნისთვის აი ამ უფლებამოსილების არცნობა. რა შედეგს გამოიწვევდა თქვათ ეს რომ მომხდარიყო. შევეცდები მაქსიმალურად მოკლედ გიპასუხოთ. რა თქმა უნდა, ეს იყო ერთი კონკრეტული ეპიზოდი, რომელზეც მე დეტალურად შევეცადე რომ საზოგადოებისთვის და თქვენთვის ინფორმაცია მომეწოდებინა, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არის შემადგენელი ნაწილი იმ პროცესებისა, რომელსაც განსაკუთრებით ღიად ვხედავთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ვიცით და იკვეთება გარემოებები, რომ წინა წლებშიც 2020 წლამდეც ეს მოქმედებები იყო, თუმცა აი ძალიან ისეთი აქტიურ ფაზაში ეს შევიდა 2020 წლის შემდეგ, როდესაც პარალელური დათვლის მონაცემები 6 კვირის განმავლობაში იქნა დამალული და რეალურად ამან საშუალება მისცა რადიკალურ ჯგუფებს, რომ საზოგადოებისთვის მიეცათ არასწორი აღქმები და საერთაშორისო კი. თქვენ გახსოვთ, რომ სწორედ ქართული ოცნების ინიციატივით შეიქმნა საგამოძიებო კომისია, მე და თქვენ ვიყავით მართველი გუნდიდან ამ დროებით საგამოძიებო კომისიის წევრები და ოპოზიციის იმ ფრთიდან, რომელიც ბრალს გვდებდა, ერთი განცხადებაც კი არ შემოსულა, რომ განგვეხილა. მიუხედავად იმისა, რომ 6 თვის განმავლობაში არაერთი საჯარო მოწოდება იყო. ჩვენ მთელი პროცესი წარმართეთ ღიად, განვახორციელეთ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ყველაზე პრობლემატურად იდენტიფიცირებული უბნების გადათვლა. ამისთვის დამოუკიდებელი კომისია ლოტოტრონით შევარჩიეთ. ბოდიში ვიხდი ბატონ გივი, ძალიან დიდი ბოდიში მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ და ეს არ უნდა გამოგჩეს და ძალიან მნიშვნელოვანი არის მე ვფიქრობ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ დღეს რაც ხდება, მათ შორის საგამოძიებო კომისიასთან მიმართებაში რომ გარეთ ადამიანები ეს ეხმოს აღდგინებით მიესალმებიან იმ ყველაფერს, რომ გვახსოვს ერთგვარი ჩელენჯივით იყო ეს, რომ ვიღაცები არ მოვიდოდნენ საგამოძიებო კომისიაზე და ამით თითქოს რაღაც ჩვენ დაგვაზიანებდნენ, ეს არ არის, ეს არ დაწყებულა დღეს, ეს არის ხელწერა. ვინც პრეტენზიას აყენებდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მათი ხელწერა არის ეს, რომ სწორედ აი ამ საგამოძიებო კომისიაზე სხვათა შორის იძებნება და ღია საჯარო წყაროებში, რომ არ დარჩენილა რადიკალების წარმომადგენელი, ვინც არ მიუთითებდა ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე, კერძოდ მარნეულში, რომ მოხდა დარღვევა. აი ჩვენ როდესაც საგამოძიებო კომისიის ფორმატში ვთხოვეთ, რომ წარმოედგინათ და მეტიც, როდესაც ჩვენ მოვახდინეთ რეაგირება და თქვენ კარგად უწყით, იმიტომ რომ თავმჯდომარე იყავით და შესაბამის უწყებებს გადაუგზავნეთ ეს მასალები, მათ აი ამ საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობა რომ განცხადება წარმოედგინათ, არამც თუ ის რომ გამოკითხულები ყოფილიყვნენ, ამაშიც კი თქვეს უარი. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა რომ ამას ხაზი გაესვას, რომ ეს არის მათი ხელწერა, დაგაბრალებენ და შემდეგ უკვე იმასაც კი არ კადრულობენ, რომ არამც თუ თავიანთი სიტყვების უკან არგუმენტები მოიტანონ და წარმოადგინონ, არამედ საერთოდ ამ პრეტენზიის გაცხადება მოახდინონ, თუნდაც შესაბამისი ფორმით. ძალიან დიდი მადლობა და ბოდიში გიხდით რომ გაწყვეტინებთ იმ ერთს მინდა ვთქვა, რომ მაგალითად სამართლიანი არჩევნები 2020 წლის არჩევნების საფუძველზე აცხადებდა, რომ 8%, როგორც მახსოვს, 8%-ზე იყო საუბარი, 8% უბნების ოქმები მათ დაკვირვებასთან ცდომილებაში იყო. ჩვენ არაერთხელ მოვთხოვეთ, რომ წარმოედგინათ ეს მათი ოქმები, რომ შეგვედარებინა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ატვირთულ ოქმებთან, მათ ყველა ჯერზე უარი გვითხრეს და მხოლოდ დროებით საგამოძიებო კომისიის ფორმატში გამოვითხოვეთ ეს ოქმები და ამ ოქმების საფუძველზე შედარება რომ მოვახდინეთ, აღმოჩნდა რომ ეს იყო პირველადი ოქმები და არა საბოლოო, რომელიც დაკორექტირებული იყო, კონკრეტული შეცდომები გასწორებული იყო, რომელიც მერე უკვე ძალაში შევიდა. ეს იყო მანიპულაციური ხასიათის ქმედება, შეიძლება ითქვას და ამისი შედეგი რა იყო, პირდაპირ გეტყვით.
2021 წლის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იანვრის საერთო ანგარიში საქართველოსთან მიმართებაში ასე ვთქვათ ჩაიწერა, რომ არჩევნებში დაფიქსირდა ამდენ პროცენტ უბნებში ხმათა დათვლის ცდომილება. ეს რა თქმა უნდა დამაზიანებელი იყო და ბატონო სოზარ თქვენ რაც ვკითხეთ, მე ამაზე არაერთხელ საჯაროდ განცხადებია და აქაც ვიტყვი, რომ საერთო ჯამში ეს არის მიზანმიმართული ქვეყნის საწინააღმდეგოდ ორკესტრირებული კამპანია, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ ძალებს, რომელსაც სურს რომ დაბრუნდეს ხელისუფლებაში, მათ ძალიან კარგად იციან, რომ ლეგიტიმური გზით ვერ აღწევენ თავიანთ საწადელს და ისინი აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ შექმნან არასწორი განწყობები, არასწორი განცდები და ქვეყნის იმიჯი დააზიანონ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რის საფუძველზეც მათ უნდათ რომ გარკვეული მხარდაჭერა მოიპოვონ. ის ძალები, რომლებიც უშუალოდ კავშირში არიან და მართავენ მათ და მათი ინსტრუქციებით მოქმედებენ, რა თქმა უნდა, მათთან კოორდინირებულად მოქმედებენ ისინი. შესაბამისად, ის რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, მე მგონი საზოგადოებისთვის გასაკვირი არ უნდა იყოს და ეს ინფორმაცია ისედაც ქონდა საზოგადოებას, უბრალოდ მე დღეს მომეცა საშუალება, რომ უფრო დეტალურად განმეხილა ეს საკითხი. ძალიან დიდი მადლობა. კითხვები ბევრი დარჩა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ შემდეგ მოგვაზრდით გარკვეულ ინფორმაციებს, რაც დროთა განმავლობაში გახსენდება თქვენს.